ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ ანა ნური, სადაც რამდენიმე წუთის წინ ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მივიდა. კიდევ მოდივარ, ახლა მე გერგეთაზე ვილოცეთ, მე ყაზმეთისა სტეფან გვინდაში ვიხავი, შევხვდი ადგილობრივებს. მე ვიცი ახლა თას რაც უნდა და ფასანაურსაც რა უნდა, პრინციპში ძალიან კარგად ვიცი რა. პირველი გვინდა რომ სამართლიანობა აღდგეს და სამართლიანობის განცდა დაბრუნდეს. ადამიანის დაჩაგვრა ნუ იქნება და ეს განცდა ნუ ექნება ხელისუფლებას. განაჩენი აუ მაგრა დაუშოკია რა. არ გეშინია კიდევ ერთ გეკითხვა. არა. ხეთა ყოფნა. მე შევიყუჟე კარგად. აი არის ჩვენი გალბატონები პარად. ვისხაშია გავიზარდე. არ გეხარ ნამდვილად, მაგრამ მე მერიდება რა ჩემი გულის. არა. სველდებით მერიდება. უხუცეს და საბჭოს ვესაუბრეთ. მაგარი ხალხი ძალიან ისეთი, არც ისეთი მოხუცები იყვნენ, 70 წელთან იყვნენ ახლოს ხალხი. იორამი ნახე ჩვენც მაგაც. იორამი იყო, მაგრამ ყურში აღარ ესმის. იი, თავი. ის უნდა მოახერხოთ მეთქი, რასაც ახერხებდა უხუცეს და საბჭო ადრე. თვითონ განსაზღვრავდნენ, განკარგავდნენ, როგორ უნდა ეცხოვრათ და არა მარტო იმ კუთხის ბეც, ქვეყნის ბედი გადაწყვეტებოდა ხშირად უხუცეს და საბჭოზე. თვითმართველობა ისეთ უნდა გავაძლიეროთ ადგილობრივი თვითმართველობა, რომ აღარ უნდა ველოდოთ ვიღაცის გადაწყვეტილებებს თბილისიდან. ის ტრანსფერიც ფულის გადარიცხვა რაც ხდება ცენტრიდან და ესეთ რეგიონებს, ის რეგიონებს აუცილებლად შეიძლება დახმარება და კანონის ახალი უნდა შემოიღოთ და მაგარი კანონი რომ თაში ხალხი დამაგრდეს. დახმარების საშუალება იყოს ცენტრიდან. ისიც კანონით უნდა იყოს და არა ვიღაც ჩინონიკმა გადაწყვიტოს. როდის გადაურიცხოს და რამდენი გადაურიცხოს. კანონით უნდა დარეგულირდეს ეს ყველაფერი რომ მაქსიმალურად უფლებები გადმოვიდეს ადგილს. ადგილობრივებს ქონდეს მაქსიმალური უფლებები. ის დეპუტატსაც ვისაც ავირჩევთ, ვერ მოიქცა სწორედ გამოთხოვნის საშუალება უნდა იყოს ადგილობრივი დეპუტატების და მართვას უნდა მივირჩიოთ, რომ ესეთი უბედურება აღარ მიიღოს კიდევ. ავირჩიეთ, ისინი ჩვენ უნდა გვემსახურებოდნენ, ეხლა ყველაფერს აკეთებენ ჩვენ მომსახურონ. ეს არ არის ხელისუფლების დანიშნულება. ხელისუფლება ხალხს უნდა მოემსახუროს. ესენი ცდილობენ ჩვენ დაგვარტყან და დაგვჩაგვრონ და მოგვემსახურონ. გაგიჟებული არიან თიელები, ყაზბეგში რო ვიხარე. ირგული ვთქვა, აქედან ესენი მოდიოდნენ, აქედან ესენი. ყველას უმკლავდებოდი, ამას აღარ უმკლავდებოდი, კაცო საკუთარი გვაწובה ისევა რა. საკუთარი ხალხი დაჩაგვრა მოისურვა ჩვენ ხელისუფლებას, ესე როგორ შეიძლება? იმის ნაცვლად რომ ემსახურებოდეს ხალხს. სოფლის მოვლენებას მივხედავთ კარგად. აი გადამუშებელი საწარმოები გავაკეთეთ რამდენიმე კრედიტები რომ იოლი და ხანგრძლივი იყოს რომ შეიძლება საწარმოების დაწყება და აღორძინება. სამეცნიერო როგორ აკეთებს? სავაჭრო გაქვს? ერთი კაი სავაჭრო იყოთ ისე დაშალე. დაშალე და ანგრიეს. მოკლედ საშენებელი მე რომელიც გამოუყენებელია 150 დავაშენო დაიჯინა კაცო. თითი საშენებელი სავაჭრო იყო და ეს არის მარტო შენობა და ზარაფერ გაანადგურეს. სიათურაში 500 მეტ პერსონალი ყავდა სიათურაში. აშენეს პატარა 50 კაცზე დაიყვანეს, ისეთი ფასი დაადეს, აღარავინ აღარ შედის, რომ გამძარებულები არიან ხალხი რა. საოცარი ფასები დაადეს, მარტო შესვაგეს 40 ლარიო, რომ მიგიღონ და დაგელაპარაკოს ვიღაცა და 40 ლარია სადაც შემოსავალი, ფასები ყველაფერს დაადეს. შემოსავალი არაა, ევროპული ფასია ყველგან. ტურისტების ფასად არ არის საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ფასები და მერიდები ახლა რომ გავაგზავნო საუბარი, აი ესე დღეში წვიმაში დგევართ და იქნებ რამე ჩამეკითხოთ. მე სალაპარაკო კი ბევრი მაქვს, მაგრამ წვიმაში რომ დიახართ არ მინდა რომ ესე გავაგზავნო. აბა რა გაინტერესებს? დეპუტატობის კანდიდატი ვინ იქნება ის გაინტერესებს? აი ვინა ეგინა? აი კაცი. ო აი კაცი. აი კაცი, როგორი მამიშვილი, თვითონ როგორი კაცი. ირაკლი წყარი კაცია, მაგრამ არაფერი არ ეშინება. ერთი ყვირილი არ გამიგი ამის ოღონდას, ყვირილი ცი. როგორ არის? თუ გაბრუნდა კიდე. აი როგორ მოიქცა? ტელევიზიაში როდესაც იყო კრიზისი პირველ ახსე. თელ საქართველოს შეძებდნენ კაც ვინ დაენიშნა და ირაკლი მოძებნეს. ორი მომხარეს რო აწყობდა. თავრობასაც რო აწყობდა, მაშინებს თავრობას კიდე სახე ქონდა რაღაც ირაკლისაც და მეც მეგონა თუ ესენი ქვეყნისთვის ზრუნავდნენ და თორე ირაკლი არ დათანხმდებოდა. ირაკლი დაითანხმეს, მაშინ ხელისუფლებამაც და ოპოზიციამაც. როგორ კაცურად წამოვიდეს ეს თვითი? ეს ხო პირდაპირი ჩართვა ანანურიდან, სადაც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობას ხვდება.